კრიმინალების ბანდა რა გადაწყვეტილებას გამოიტანს, ხო არ იცით? ეს არ არის სასამართლო. ეს არის კრიმინალების ბანდა. ეს არის სააკაშვილის მონა კრიმინალების ბანდა. სასამართლო რომელიც იმას იტყვის, რომ დარგვევა ვერ დაინახა იმაში, რომ ყუთები გაიტანეს და ჩაიტანეს CSKO-ში, არაუფლება მოსილი პირს ჩააბარეს და ამის დოკუმენტაცია, ვისაც დაინტერესდება, წარმოგიდგენთ, რომ მიიღება ჩაბარების აქტი, რომელიც წარმოადგენს თითქოს CSKO-მ ჩაიბარა გატაცებული ყუთები, არის მხოლოდ ჩაბარების და მიიღების ხელმოწერას ვერ ნახავ დოკუმენტზე. კიდევ ერთხელ გემეორებ, მოსამართლემ ამ დარგვევებში ვერ აღმოაჩინა დარგვევა და უცებ დაიწყო ადვოკატის ფუნქცია შეითავსა უცებ მოსამართლე პირდაპირ სასამართლო პროცესზე და დაიწყო თეთრი წყარო საოლქო კომისიის დაცვა. ეს არის კიდევ ერთხელ თითელი პასუხისგებლობით ვამბობ, ეს არის კრიმინალების ბანდა. ეს პროცესი მიუხედავად იმისა, რომ მეც მონაწილეობდი როგორც თავისუფალი საქართველო ამ არჩევნებში, ეს პროცესი მოგებული აქვს ოცნებას და ხმების გაყალბების მიზნით იყო გატაცებული 2-5. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის სასამართლო. აქ ზის კრიმინალი მოსამართლეები, ჯერ კიდევ სააკაშვილის კრიმინალური დაჯგუფებიდან წამოსულები და მისი მონები. თუ აპირებს გასაჩერებას, ალბათო, ბატონო, თუ აპირებს გასაჩერებას. ვერ გავიგებ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და არა მარტო აქამდე, არა მარტო თქვა თბილისის ააპელაციოში. სხვაგანაც არ ვიცით, გზებისაც საჩივდება ეს ყველაფერი. მოსამართლე ვინ არის თუ ვიცით სახელმწიფო? სპარტაკ პავლიაშვილი, რომელიც ცნობილია, მცხეთიდან გამოყვანილია, ცნობილია ეს პიროვნება, როგორც უკანონო განაჩენების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ავტორი, არაერთი უკანონო განაჩენის, არაერთი უკანონო განაჩენის კრიმინალები, რაც იყვნენ მოსამართლეები დარჩნენ ჯერჯერობით დღემდე არიან ისევ იმ კრიმინალებად დარჩენილი რაც იყვნენ.